ნაცვა დღეს იქნება სულ სხვაგვარი. მე არ მინდა სასწაულად მომივლინო ნინოს ჯვარი. ახარ მინდა მე არც საბა, ახარ მინდა არც ის ახარ. დღეს ჩემ გულში სულ სხვა ლოცვა ჩაისხა. მე მინდა რომ საქართველო ეს სამოთხი შევისცხარო, მლებს არ მისცე საჯირითოდ, შეითბო და შეიხვარო. მე უფეო ყველა მხრიდან გვეხვეოდა მტერი გველად, ჩვენი სულის ჩასაქრობად, ჩვენი ნიჭის ასაგველად. სელჯუკები, მონღოლები გვეცემოდნენ ურდო-ურდოდ, მაგრამ ქმრა აღარ აქვს სურს გავიქურდოთ. გვევო გვეღო ესასჯელი, ესოდენი ჭირისენი, საქართველო მე უფეო დაიხსენი, დაიხსენი. ღმერთო, ხმლების ნიშნობაში ბევრჯერ დილა დავრაღამეთ. ჯერ ჩვენი ფერანგები მტრების სისხლით ვაბანავეთ და ღმერთო ხელაფხრობით გევედრება ხალხის გული, მზით შეგვიმქე ჩვენ ეს შუბლი, შუბლით ტანჯვით გადახნული. გაგვაძინე როგორც ქარი, გაგვაგვიძე როგორც საფთვარი, საქართველო მე უფეო დაიფარე, დაიფარე. და მაშ ვიდრე ლოცვად გევარ, და მაშ ვიდრე დარიალი, გაგვიმაგრე მე უფეო ბამბაკი და დარიალი. და სიმკიცის დასაცველად ჩვენი ციხის ზღაპრულ კედელს ჩამატანეთ დედისერთა, ნუ დასტოვებ ჩაუკეთელს, რომ სულ ყველა მე სიტყვები გულში მცნებად ჩაისახოს, ვინც სიკვდილის გზაზედ მიდის, მან სიცოცხლე უნდა ნახოს. მაგრამ თუ კი ხო ღმერთო ჩაგითვლილებ ნაცვას ვიად, ლოცვას ძველად გადავაქცევ, ავადუღებ ცრემლებს ქვია. დავაი იმას, ვინც მტრის ტვინზე თავის ვანგსაც ახმად კბილებს, მას პასუხსაც არ ვაქადრებ, მას ჩაუმტვრევ სიბზის კბილებს. საქართველო მე უფეო დაიხსენი, დაიხსენი.